ეკოლოგიური სამართლის ცენტრმა ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრ ალექსანდრე ხეთაგურს წლის ნომინაცია სახელწოდებით წლის საპატიო მჩეხველი მიანიჭა. ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ მჟავანიძის განცხადებით, ბოლო ერთი წლის განმავლობაში საქართველოს მთელ ტერიტორიაზე დაახლოებით 200,000 კუბური მეტრი შემოჭრილი, რაც ეკოლოგიისთვის საფრთხის შემცველია. მჟავანიძის განცხადებით, დოკუმენტაცია, რომელიც ამ ბარბაროსული ფაქტის სინამდვილეს ადასტურებს, უახლოეს დღეებში პროკურატურას გადაეგზავნება შესასწავლად. გარდა ამისა, ეკოლოგები ხეთაგურს სიმბოლურ სერტიფიკატს წლევანდელი წლის 2011-2012 წლის გამარჯვებული ამ ნომინაციაში არის ენერგეტიკის და ბუნებრივი რესურსების მინისტრი ალექსანდრე ხეთაგური. სწორედ მისი უწყების მიერ ჩადენილმა ბარბაროსულმა ქმედებებმა მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ეს ადამიანი არის სისხლის სამართლის დამნაშავე. ვინაიდან სწორედ მისი უწყების სამსახურეობრივი გულგრილობის გამო მთელი საქართველოს მასშტაბით გაჩეხილია 224,574 ჰექტარი ტყის მასივი.